დღეს არის შაბათი 24 აპრილი საეკლესიო კალენდრი დღეს არის 11 აპრილი 2021 წელი და დღეს არის ლაზარეს შაბათი ეს იმას ნიშნავს რომ ერთი კვირის შემდეგ ჩვენ ვიდღესასწაულებთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას ხო ალ კი ვიდღესასწაულებთ უფლის დიდებით შესვლას იერუსალიმში ანუ საქართველოში ამ დღესასწაულს უწოდებენ ბზობის დღესასწაულს ანუ ბზა იკურთხება დღეს კი არის ლაზარეს შაბათი ჩვენ ლაზარეს შესახებ ქონდა საუბარი ეს არის საუბარი მეოთხე და ეს არის საუბარი მესამე ორჯერ უკვე მოასწარეთ ლაზარეს შესახებ ამიტომ რა თქმა უნდა დღეს ლაზარეზე აღარ ვისაუბრებ ერთადერთი კი მაინც გაჩვენებთ ნუ ესეც დეტალურად არ არის ნაჩვენები მაქვს აი ეს არის ლაზარეს წმინდა ნაწილები აი ეს არის ჩადებული აღარ ამოიღებს ათითაოთ იმიტომ რომ ნაჩვენები მაქვს შეგიძლიათ აი ამ საუბრებში ნახოთ და ერთადერთი კიდე რასაც გაჩვენებთ ეს არის რომ ჩვენ გვაქვს აი ეს ვერ გეტყვით რომ აი ძალიან ზუსტი ნუ ფაქტიურად ზუსტი ასლია შეიძლება ითქვას ეს არის ქებაი და დიდებაი ქართული ენის აი ესე გამოიყურება ეს გვერდი ერთი გვერდია სულ ხელნაწერში სინასტაზე ინახება ეს ხელნაწერი აი ეს არის ქებაი და დიდებაი ქართული ენის აი ამაზეც აღარ ვისაუბრებ იმიტომ რომ ამაზეც გვისაუბრია ჩვენ და მე გადავალ დღევანდელ წმინდანებზე აი დღეს ვისი ხსენებაც არის ანუ 11 აპრილს ეს არის პირველ რიგში ეს არის ნუ ძალიან ცოტა ვიცით მაგრამ ორი უდიდესი წმინდანის შესახებ თუმცა მათ შესახებ ცოტა ვიცით უპირველეს ყოვლისა ეს არის წმინდა ანტიპა პერგამელი პერგამონი პერგამი პერგამოსი პერგამოს ეპისკოპოსი ანტიპა ეს არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის მოწაფე იოანე ღვთისმეტყველი სახარების ავტორი და მისი მოწაფე იყო წმინდა ანტიპა რომელიც იოანემ დაადგინა პერგამონის ეპისკოპოსად პერგამონი ეს არის დღეს ქვია ბერგამო ესე ქვია დღეს ესე ქვია ქალაქს ბერგამო ეს არის უკიდურესი დასავლეთი ნაწილი თურქეთის დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე პირდაპირ ზღვის ნაპირზეა ესე იგი ეს არის აი დრუკაზე რომ დახედოთ სულ ბოლო ფაქტობრივად ზღვისპირა ქალაქია უკიდურესი დასავლეთ ეს არის დღეს ბერგამო გაჩვენებთ მე სურათებს გვაქვს რაღაც სამცირე ნაშთები რაც არის დარჩენილი და პირველი რაც შემილია გითხრათ ანტიპაზე არა მარტო მოხსენებულია сахарებაში არამედ რაც ძალიან შეუათია გამოცხადებაში არის მოხსენებული იმიტომ რომ იოანე ღვთისმეტყველი როდესაც გადაასახლეს პერგამ უკაცრავ გადაასახლეს კუდულ პატმოსზე ესე იგი და სადაც მან დაწერა გამოცხადება უკაცრავად ამას გავასწორებ ესე სადაც დაწერა გამოცხადება აი იქ ესე იგი აი გამოცხადებას რო წერდა აი ხომ მე წაგიკითხავთ ეს არის გამოცხადების მეორე თავის მე-12 მე-13 მუხლები სადაც ნახსენები ყავს ანტიპა ხოლო პერგამონის ეკლესიის ანგელოს მისწერე ამას ამბობს ორლესული მახვილის მქონე ვიცი რომ ცხოვრობ იქ სადაც არის სატანის ტახტი მაგრამ მტკიცედ გიპყრია ჩემი საბელი და უარყავი ჩემი რწმენა თვითიმ დღეებშიც როდესაც თქვენ შორის სადაც სატანა მკვიდრობს მოკლეს ანტიპა ჩემი სარწმუნო მოწაფე ჩემი აი ესეთ ესე ყავს მოხსენებული იოანე ღვთისმეტყველს წვიდა მღვდელმოწამე ანტიპა მღვდელმოწამე სიტყვა ნიშნავს აი სიტყვა ეს სიტყვა აღნიშნავს რომ ეს იყო ეპისკოპოსი რომელიც მოწამეობრივად აღესრულა ნუ ანტიპა იყო ნუ რაც ვიცით ახლა იმას მოგიყვებით ანტიპა დაუცხრომელი ქადაგების მაგალითი იყო და ეს ის პერიოდი იყო ეს ნერონის პერიოდზეა ლაპარაკი 68 წელს აღესრულა ანტიპა ნერონი არის იმპერატორი და ნუ ინტენსიურად ესე იგი ყოველას ავალდებულებენ რომ მსხვერპლი შეწირონ კერპებს და ანტიპა ქადაგებს ამ დროს შეიპყრეს და რა თქმა უნდა ამასაც შესთავაზეს რომ დაანებოს ამ ქრისტიანულ ქადაგებას თავი და კერპებს შეწიროს ხერფი და რა თქმა უნდა უარი მიიღეს და ახლა მე ვცდილობ გავწერო მაგრამ სინამდვილეში ძალიან ცოტა რამ არის ცნობილი რომ ჩააგდეს გავარვარებულ ხარში ხარი იყო სპილენძის ხარი იყო გაკეთებული და
აი აქ აქ ყრიდენ, ეს იყო ღუმელივით და ამაში ყრიდენ შესაწირავს, მოკლედ აი რაც რა ცხოველებს, ნუ რა ვიცი, რაღაცა ნივთებს ალბათ, რა აი შეწირვა ამ ხარში აღესრულებოდა და ეს ანტიპა ჩააგდეს ამ ხარში, გავარვარებულ ხარში. ოღონდ ესე იგი ანტიპა არ მოკვდა თავიდანვე, რაღაცა დრო იყო, საკმაო დრო, ნუ სადღაც ზოგიერთ აღწერილობაში არის, რომ რამდენიმე დღეც კი ლოცულობდა აი ამ გავარვარებულ ხარში და ბოლოს ესე იგი თვითონ მიაბარა სული უფალს, ესე აქედან აღესრულა და მერე უკვე მოგვიანებით ქრისტიანებმა, ნუ ჩუმად რო აღესრულა ღამე, ამოასვენეს უკვე, რო ჩაქრა ეს ცეცხლი, ამოასვენეს და სხეული იყო აბსოლუტურად ხელუხლებელი, აბსოლუტურად დაუზიანებელი მისი სხეული, დააბძანეს და შემდეგ უკვე მოგვიანებით ეს არის იმპერატორი თეოდოსი, დიდი მისი გამოსახულებაც გვაქვს და გაჩვენებთ ახლა თეოდოსი პირველი დიდი. ეს არის 379-395 წლები უკვე მოგვიანებით. აი ამ თეოდოსი დიდის დროს ამოაბძანეს წმინდა ნაწილები, ეს სპილენძის ხარი კონსტანტინოპოლში გადააბძანეს როგორც წმინდე და მისი წმინდა ნაწილები მირონდინარე იყო, მისი წმინდა ნაწილები დააბრძანეს აია სოფიაში წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ტაძარში. და კიდე ბოლოს რაც შემიძლია გითხრა, სანამ გაჩვენებთ უკვე დეტალურად მის გამოსახულებებს, მე-10 საუკუნიდან ჩდება ბერძნულ სვინაქსარში, სვინაქსარი ეს არის მოკლე აღწერილობა ცხოვრების, ბერძნულ სვინაქსარში ჩდება ესეთი ცნობა, რომ ანტიპა არის კბილების მკურნალი, უფრო სწორედ კბილის ტკივილის გამაყუჩებელი, თუ მოკლედ აი კბილის ტკივილის დროს ევედრებიან. რატო გეუბნებით ახლა ამას? მე აქედან ეს ტრადიცია რუსეთშიც გადავიდა, იმიტომ რომ რუსეთის ეკლესიამ ხო კონსტანტინოპოლისგან, ეს არის მათი დედა ეკლესია, იქიდან მიიღეს და ეთყობა ეს ტრადიციებიც გადაყვა ამას და მე პირადად მინდა გითხრათ, რომ როდესაც მე თვითონ დავიწყე ეკლესიური ცხოვრება, მაშინ გავიგე, არ ვიცოდი ანტიპა ვინ იყო, რომ ურკვილის ტკივილის დროს უნდა სთხოვა ანტიპას. და რატო გიყვებით ასე დაწვრილებით? აი სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ მე თვითონაც და გარდა ამისა კიდე როდესაც უთხოვიათ სხვა ადამიანებს დახმარება კბილის ტკივილზე, აი რაღაცა ძალიან ძიმრო, აი წამალი არ ახუჭებს არაფერი, ნუ აი ხდება ხოლმე ესე, აი ნახეთ, გადაიწერეთ პირჯვარი და შემდეგ სთხოვეთ გველმოწამე ანტიპას, შეგიძლიათ ტროპარიც ნახოთ, მისი ანტიპას ტროპარი, და შეგიძლიათ უბრალოდ თქვენი სიტყვებით შევედროთ დელმოწამე ანტიპას და ნახეთ თუ არ დაგეხმარებათ. აი ასეთი შემთხვევა მე არ მქონია მაგალითად ცხოვრებაში, გადავიდეთ გაჩვენებთ გამოსახულებებს. Ну, პირველ რიგში გაჩვენებთ მისი წმინდა ნაწილები. აი ანტიპას ესეთი სანაწილე გვაქვს. ეს არის 19 საუკუნის ხატი, წმინდა ანტიპასი, ლითონის ხატია. აი ეს არის ანტიპა. და აი ესეთი სანაწილე გვაქვს, ეხა გაგიხსნით. აი ქარის მისი წმინდა ნაწილები აი შუშაში. აი ჩანს ხო? აი ეს არის მისი წმინდა ნაწილები. და ეხა კი უნდა გაჩვენოთ გამოსახულებები. ნუ ყველაზე ადრეული გამოსახულება ეს არის სერბეთი, სტუდენიცა, ეგრეთ წოდებული სამეფო მონასტერი, აი ესეთი მედალიონი, ფრესკა ესა, და გაჩვენებთ ახლა ამას გადიდებულს უფრო. აი ესე გამოიყურება ანტიპა. შემდეგი გამოსახულება ეს არის, ნუ დროის მიხედვით ვამბობ, ეს არის სინას მთა. გამოსაც გაჩვენებთ გადიდებულს. ეს არის 13 საუკუნის ხატი, არის სინას მთაზე ინახება. აი ესეთია. და ამასაც გადიდებულს გაჩვენებთ ახლა როგორია. აი. შემდეგი არის, ეს ცოტა დაზიანებულია, მაგრამ მაინც ესეთი სერბეთი არილე. საერთოდ ესე ითვლება ხოლმე, რომ ხაც სახთვალები თუ დაუზიანდება, მე გადახატავენ ხოლმე ზეიდა, მაგრამ ეს ფრესკა კედელზე არის, 13-14 საუკუნეების სერბეთი არილე, ესე ქვია ამ ადგილს.
ესეთია. ეცეთ აი რამდენიმე გამოსახულებას რო გაჩვენებთ ხოლმე, იკვეთება ზოგადი ნიშნები. ესეც მე-13 საუკუნე არის. ეს არის ჩრდილოეთ მაკედონია, ორქიდი, ესეც ფრესკა არის. აი ესეთია. აი ესეთია, ნუ შედარებით ცუდი ხარისხის ფოტოა თვითონ. ძილხომი საუკეთესო ავარჩიო, მაგრამ ყოველთვის არ გამოდის. მე-14 საუკუნე საბერძნეთი, თესალონიკი, წმინდა ნიკოლოზის ტაძარი. ამას გადიდებულად გაჩვენებთ ახლა. აი გადიდებული გამოსახულება. ეს არის წმინდა ანტიპა, დელმოწამი ანტიპა. შემდეგ ეს არის მოზაიკა, ერთ-ერთი, ესე იგი, აია სოფიას მერე ყველაზე უფრო დიდარი მოზაიკი ტაძარი, ეს არის პამაკარისტუს. ყოვლადნეტარი ღვთისმშობლის ტაძარია პამაკარისტუს. ეს არის მე 1315 წელია. ეხლა დღეს ესე ქვია ფეთხიე ჯამე. ფეთხიე ჯამე. ესე იგი, ამას გადდებულოთაც გაჩვენებს ახლა. და ეს არის მოზაიკა. არსებობს ზუსტად კონსტანტინოპოლში ესა. აი გადიდებული ესეთია. აი ესეთია. შემდეგ კიდევ ერთი მოზაიკა, აღოთ ვერ გეტყვი საიდან არის, ვერაფერს ვერ მივაკვლია ესე იგი ამას. აი ესეც ანტიპაა. ეს ალბათ უფრო გვიანდელია ცოტა. გვაქვს ორი გამოსახულება ქართული ხელნაწერიდან, ბერძნულ ქართული, ანუ ათონისტაზე ივერონის მონასტრის, ესე იგი შესრულებული მე ბებჯერ მიჩვენებია. აი ეს არის შორიდან, აი ესე ახლოდან ესეთია. აი ესე. აი ეს ანტიპა. და მეორე გვაქვს კიდე იქვა. აი ესეთი, იქვე ხელნაწერში. აი ესეთი. აი ესე. და კიდევ აი ეს შედარებით გვიანდელია. ეს არის მე-16 საუკუნე. ეს არის მეტეორა. რუსანუ. აი ეს არის აი ამ გავარვარებულ ხარში წმინდა ღვთისმოწამე ანტიპა. აი ესეთია. ესეც არ არის კარგი ხარისხის ფოტო თვითონ. და კიდევ გვაქვს ესეთი ათონის სტარონიკიტას მონასტრიდან, ესეც ალბათ უფრო ცოტა გვიანდელი ხატია. აი ესეთი. აი ესეთი ანტიპას. ეს არის ძირითადი გამოსახულებები, რაც გაგოჩნია, ნუ უფრო ძველი და ახალი გვაქვს. აი ვინ უნდა გაჩვენოთ კიდე. აი ეს ვინც მისი წმინდა ნაწილები მოიპოვა, ეს არის თეოდოსი დიდი, თეოდოსი პირველი, თეოდოსი დიდი რომის იმპერატორი. წმინდანია, წმინდანად არის შერაცხილი. შემდეგ პერგამოსი მინდა გაჩვენოთ. ეს არის აი ეს ბერგამა, პერგამონი. აი ეს არის ხედი, აი ეს არის ძველი ნანგრევები და ის და ეს არის ქალაქი თვითონ. აი ეს. ესეთია. ბუკეტის ქალაქია დღეს. შემდეგ ეს არის ბერძნული თეატრი პერგამონის. აი ესეთი. აი ქალაქი ჩანს ცოტა იგი. და კიდე უნდა გაჩვენოთ, ეს არის ტრაიანე იმპერატორის ტაძრის ნანგრევები პერგამონში. და მე კი მინდა გადავიდე უკვე შემდეგი წმინდანის შესახებ მოგითხროთ. ესეც უდიდესი წმინდანია, ესეც მოციქულთა მოწაფეა. ოღონდ აქ არის, აქაც და ამის შესახებაც ძალიან ცოტა ვიცით, ოღონდ ძალიან საინტერესო არის, აი როგორი გადმოცემები არსებობს. ნუ ლაპარაკია დომნიუსი, სალონის ეპისკოპოსის ხალაკი სალონე, ხა მოგიყვებით ამ ყველაფერს. დომნიუსი ხორვატიაშია ეს ადგილი. ეხლა დღეს მისი საკათედრო ტაძარი, ეს წინასწარ გაჩვენებთ აქ, თითქმის არ აგვაქვს არაფერი ეს ამის შესახებ. აი ეს არის სპლიტი ხალაკი, დღეს ესე ქვია. დღეს ესე ქვია ამ სპლიტს. ამ სპლიტში არის საკათედრო ტაძარი ესა და აქ არის ტაძრის გარეთ ესეთი ბარელიეფი, აი თუ რა ვიცი, არც განირჩევა. ნახეთ, თავს კვეთავენ, აი ქალაქ გარეთ გაიყვანეს და თავი მოკვეთეს. მეტი საერთოდ არაფერი არ აქვს ამ დომნიუსზე. Ну, რა ვიცი, ხა თუ ახალ შექმნის ვინმე, თორე ესე პრინციპში არაფერი არ გაგვაჩნია. აი ბარემ დომნიუსის წინა ნაწილსაც გაჩვენებთ. ესეც ცოტა გვაქვს ნაოცეცები და მე მოგიყვებით.
დომნიუსის შესახებ. როგორც მოგახსენეთ, ეს არის დღეს ხორვატიის ტერიტორიაზე და საოცრებო არის, რომ ამ ქალაქში მომიწია შემთხვევით მოკლედ მანქანით წმინდა ნაწილებს რომ ერთ-ერთი სიდი გადმოძანებისას, ნუ მოგვიწია რაღაც ქალაქში დარჩენა და თან სასაცილო სახელი ქონდა სპლიტი. ცოტა ისეთი, მაგრამ რო შევედით ამ ქალაქში და რო გავჩერდით, ხაცა აი როგორ ძნობ, რო სადღაცა მოხვდი რა. ესე იგი, ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, ეხა ქალაქზე გიყვებით, იმიტომ რომ თვითონ წმინდანის შესახებაც მოგიყვებით, ცოტა ვიცით. ხო და დედაქალაქი გადმოვიდა ხორვატიის ცენტრი გახდა. დედაქალაქი არ არის ხორვატიის, მაგრამ ნუ აი სალონი ესე ერქვა ქალაქს, რომელიც დაანგრიეს. სხვათაშორის დაანგრიეს, ესე იგი ეს სლავურმა ტომებმა უკვე მეექვსე საუკუნეში, მეექვსე-მეშვიდე საუკუნეებში და შემდეგ ესე იგი გადმოვიდა ეს ყველაფერი წმინდანად, საერთოდ ცენტრმა გადმოიღო თუნა სპლიტში. ეხა როგორი რქვა ამ სპლიტს, ამ ყოფილს მოგიყვებით, მაგრამ მე ხა მოგიყვებით ჯერ როგორ მოხვდი ამ სპლიტში. ხო და ნუ პირველი რამ ძალიან გამოცუფრა იყო, რომ ესე იგი თელ ქალაქში, ну, титкмис телкалакში ხაი გარეუბნებში არა, მაგრამ არის ქვის, თეთრი ქვის კოფენილი ყველგან და როგორ იცით, პრიალებს ეს იმდენი ადამიანი, ფეხით ნასიარულები არის გაპრიალებულია ფაქტიურად რა და ხო და რაღაც ისეთ უცნაურ ადგილას მოხვდი, რომ თელი ღამელამის დავდიოდი ფეხით, ვიწრო ქუჩებია. აი, ესე იგი წარმოიდგინეთ, ერთ-ერთი ქვით არის ნაშენებიც და ქვაფენილიც ის ქვა არის და აი ფეხი სრიალებს ისეთი პრიალაა და ვიარე და რაღაცა საოცარ ადგილას მოხვდი, რაღაც სასახლეში, ვებერთელას სასახლეში მოხვდი და ნუ მერე უკვე დილით, ესე იგი უკვე საშუალება მქონდა გამოვიკითხე, მოკლედ რაც დამითვალიერებია წინა დღეს, ის ყველაფერი აქ ამ ტაძარში, შინ არ ვიცოდი რომ ამ წმინდანის ნაწილები იყო, მაგრამ ეს ტაძარიც თვალშისაცემია ძალიან და გასთავარი აღმოჩნდა რომ ეს ტაძარი, კი არა, ეს სასახლე სადაც ვიყავი ყოფილიყო დიოკლეტიანეს სასახლე, იმპერატორ დიოკლეტიანესი და რომ დავიკითხე რომ რა უნდა დიოკლეტიანეს სასახლს ქალაქ სპლიტში, თუნდაც ზღვისპირა ქალაქია ხორვატიაში, ხო და მეთქეს რომ როგორ რა უნდა ამ ქალაქიდან არის წარმოშობით, ანუ დიოკლეტიანეს მშობლიური ქალაქია ეს სპლიტი, ესე გავიცანი თავიდან ეს ქალაქი და ეხლა აღმოაჩინე რომ თურმე აი მხარის მთავარი მფარველი წმინდანი არის სწორედ ეს დომნიუსი, ანუ ადრე დალმაცია ერქვა ამას და ნუ ეს ეხლა დღეს ესე ქვია ხორვატია და გათხარეს, ესე იგი ეს ქალაქი გაითხარა 1902 წელს და აი მაშინ აღმოჩნდა ამ სარკოფაგი და ყველაფერი ამ დომნიანესი, დომნიუსი, დომნიანე ესეც ქვია და იყო საფლავის ქვაზე წარწერა აი სწორედ ამ დომნიუსის შესახებ, მაგრამ ამ წარწერიდან დგინდება რომ ეს დომნიუსი არის დიოკლეტიანეს დევნილების დროს, აი იმ პერიოდის წმინდანი. არადა თვითონ დომნიუსის შესახებ, ну ცნობილი იყო რომ ის მოციქულთა მოწაფე იყო. აი ხა მოგიყვებით, ესე იგი რამდენიმე რედაქცია ცხოვრების აღწერის და აი ერთ-ერთი მთავარი და ყველაზე ძველი რედაქციაში ესეთი რამ არის აღწერილი, რომ ის დაიბადა ქალაქ ანტიოქიაში, დომნიუსი და მისი მშობლები იყო თეოდოსია და მიგდონიუსი და როდესაც 7 წლის იყო პეტრე მოციქული ჩავიდა ამ ქალაქში და იქადაგადა ეს მოაქცია მისი მშობლები და ეს 7 წლის ბავშვი მონათლა. 7 წლის დომნიუსი და შემდეგ ესე იგი ეს წამოიზარდა და აღარ შორდებოდა პეტრეს და სადაც პეტრე დადიოდა ყველგან თან დაყვებოდა პეტრე მოციქულს და ბოლოს პეტრე მოციქულმა ეს აკურთხა, ну, ცხადია ჯერ გლად, შემდეგ ეპისკოპოსად და გამოუშვა სწორედ აქ. გამოუშვა აი მაშინდა სალონში, სალონი ერქვა, მერე მოგვიანებით როგორც მოგახსენეთ, სპალატა, ესე ერქვა ამ სპლიტს, სპალატა. და მერე უკვე მოგვიანებით გადმოინაცვლა კათედრამ სპალატაში, სალონში იყო თავიდან კათედრა. ხუშხეში ამ დომნიუსის მიერ დაარსებული კათედრა სალონში იყო და ცნობილი იყო როგორც მგზნებარე მისიონერი. მუდმივად ხადაგებდა, ავრცელებდა ქრისტიანობას და რასთავარია კიდევ
კიდევ ესე იგი პოლემიკა და აი ქრისტიანობას იცავდა. გზნებარე დამცველი იყო და ყოვლადწმინდა სამების შესახებ იყო პოლემიკა და აი მასში ჩაერთო და ნუ ფაქტიურად ყოველას არწმუნებდა თავი ამ სიმართლეში და შემდეგ ბოლოს ესეც კი არის ცნობილი მაურილიუსი. მაურილიუსი პრეფექტი იყო, რომის პრეფექტი, რომელმაც შეაპყრობინა ესა საპყრობილეში, შემდეგ აწამეს და ბოლოს გაიყვანეს ქალაქის კედლებს გარეთ და იქ მოკლეს და ცნობილია მისი ერთ-ერთი თარიღი, მოკლედ მისი აღსრულების 7 მაისი და ეს კი არის ფინაქსარებში ასეთნაირად, ნუ 10 და 10 აპრილის არის და 11 აპრილის არის, ზითა 11 აპრილი არის მისი ხსენების დღე და მისი წმინდა ნაწილები ასევე მოკლედ ეპისკოპოსი იოანე რავენელი იყო, ვინც მოიძია 650 წელს ამისი წმინდა ნაწილები და ნახეთ ესე იგი აქ რა მოხდა. ეს და გადაასვენეს იმის გამო, რომ ეს მოკლედ ამ სლავებმა და გაანადგურეს, მიწასთან გაასწორეს ეს სალონი, ქალაქის სალონი და ამიტომ ეს გათხარეს ტაძარი. ეხა დღეს აი ამ სპლიტში ტაძარში დგას დიდი მარმარილოს სარკოფაგი, რომელშიც არის მისი წმინდა ნაწილები. ოღონდ ნახეთ როგორ არის, აქაც არის და რომშიც არის. რომში არის ვენანციუსის ლატერანის ტაძარში, ლატერანის ბაპტისტერიუმში ინახება და ესე იგი ასეთი რამე ირკვევა. შემდეგ ესე იგი ვარაუდი ერთ-ერთი ის არის, რომ ფაქტიურად ორი სხეულია რა, ორი წმინდა ნაწილია, დომნიანესი და ესე იგი ესეთი ვერსია არსებობს, რომ ალბათ ეს იყო პირველი საუკუნის, ეხა ჩვენ ვისი წმინდა ნაწილებიც გვაქვს, პირდაპირ უწერია, რომ ეს არის მოციქულთა მოწაფე. ანუ ამის წმინდა ნაწილები რომშია, მაგრამ მეორე აი ამ დიოკლეტიანეს დროს კიდევ ერთი ეპისკოპოსი იყო, დომნიანუსი, ანუ ესე იგი დომნიუსი დუიამ, ხორვატიულად დუიამი, დუიე ესეც ეძახიან, სხვადასხვა ენაზე სხვადასხვანაირად არის მისი სახელი და მოკლედ მეორე ეპისკოპოსი ასეთივე იყო, ასეთივე სახელით. როგორც მის შესახებაც ხოგემთ აი ესე არეული არის ცნობები და იყო დიოკლეტიანეს დროს. ეს რატო არის ხა ძალიან მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეს კათედრა, სალონის კათედრა ამ ეკლესიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყო დაარსებული პეტრე მოციქულის დროს. თქვენი ცით, რომ აი ეკლესიის დამოუკიდებლობის ერთ-ერთი საფუძველი არის, რომ კათედრა იყოს მოციქულის მიერ დაარსებული და ამიტომ აქ არის დღეს კათოლიკები უფრო მეტნი არიან ხორვატიაში, კათოლიკური ეკლესია და ესენი მოკლედ თავსთვლიან აი დომნიუსის პირველი საუკუნის დომნიუსის მემკვიდრეებად, რომლის განმაგრძელებელი თუ განმაახლებელი დიოკლეტიანეს დროს იყო სწორედ ესე იგი ასევე წმინდა ეპისკოპოსი დომნიუსი. აი ეს არის ძირითადად დღევანდელი დღის შესახებ. სამწუხაროდ მეტი დღეს წმინდა ნაწილები არა გვაქვს და მასალებიც არა გვაქვს და კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ გვდევმოწამე ანტიმა პერგამელის ხსენება არის დღეს, იოანე ღვთისმეტყველის მოწაფე, რომელსაც ჩვენ ვევედრებით განსაკუთრებით, ნუ აი ესე დარჩა რაღაცნაირად დანიშნული არის კბილის ექიმად, მოკლედ. ხო და მაგრამ ნამდვილად უდიდესი წმინდანია, მაგრამ აი ამ სფეროში ნამდვილად ესე იგი მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, რომ ძალიან დიდი შეწევნა აქვს შესთხოვეთ ხოლმე და ასევე დომნიუსის სალონის ეპისკოპოსი, გვდევმოწამე დომნიუსის ხსენება. მეკითხეთ ამითი დაგემშვიდობებით, ღმერთმა დაგლოცოთ, ჩვენთან არს ღმერთი.